დღეს ბორჯომში უბედური შემთხვევა მოხდა. კლდიდან ადამიანი გადმოვარდა. ახალგაზრდა ქალი რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ გარდაცვლილი იპოვეს. ვიღაცა გადმოვარდა, მაგრამ ვინ გადმოვარდა? ვინ არის ვიცით უცნობია. ანუ აქა ორი არ არის. არ ვიცით. დაინახა იქ მაცხოვრებელმა, დაინახა. მაცხოვრებელმა. კი, გასა ინფორმაცია. ფანჯრიდან დაინახა. ანუ კლდიდან გადმოვარდა. დედა გამოიფენოდა გადმოვარდა. ნუ ესე ვიცი. არაფერი, მხოლოდ ეს გავიგეთ და გამოვედით სახლიდან, შევხედეთ და მეტი არაფერი არ ვიცით. და ახლა ჩამოსაყვანად არიან ასულები. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 115 მოხლით აღიძრა, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს.